რაც მე მითხოთ გირჩის პოზიცია ზოგადად 120-ზე მანდატების ამ გადანაწილების პრინციპთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიების ნაწილი ფიქრობს რომ ეს დღეს არსებული მოცემულობიდან ყველაზე იდეალური გამოსავალია იმიტომ რომ მე არ მჯერა მაჟორიტარების ამბოხების თუმცა ფაქტია რომ ბიზნესმენშულის დაპირება ჩავარდა მაშინ როცა პარლამენტმა მხარი არ დაუჭირა საკონსტიტუციო ცვლილებებს სრულად პროპორციული სისტემა მიიღო. როგორია თქვენი პოზიცია 120-ზე მანდატების გადანაწილების აი ამ პრინციპზე? მოგესალმებით, კეთილი იყოს ჩემ ფეხი ამ სტუდიაში, დებიუტანტი ვარ დღეს. და რავი, კიდე მოვალ თუ დამპატიჟებთ. აუცილებლად. რა შეეხება იმას, რითი ვარ კმაყოფილი. Ну, ზოგადად მე უფრო კმაყოფილი ვიქნებოდი ბიძინა ივანიშვილის თავისი პირობა რო შეესრულებინა. და ჩვენ მივიღო ის არჩევნო სისტემა რაც ჰქონდა. მაგრამ ჩვენ თუ წარმოვიდგენთ სიტუაციას ორი თვით წინ რა ხდებოდა და ახლა რა ხდება, ამ თვალსაზრისით სიტუაცია არის ძალიან დადებითისკენ შემოტრიალებული, იმიტომ რომ ორი თვით წინ ჩვენ ვიცით რომ ფაქტობრივად კუჩის პიკეტირებები და მოწოდებები ხალხის ქუჩაში გამოსვლისკენ და ასე შემდეგ, ანუ სულ სხვა საარჩევნო გარემო გვემუქრებოდა. ამ შეთანხმებამ შესაძლებელი გახადა პოლიტიკური ტემპერატურის დაბლა დაწევა, უბრალოდ ჯერ არსებობს კიდე კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შეთანხმება შესრულდეს. იგასაგებია რომ ამერიკის სახელმწიფოს თანდასწრებით ოპოზიციის და ხელისუფლების შეთანხმება ნუ ახლა გიჟები უნდა იყვნენ რომ არ შესრულდეს, მაგრამ მე თავიზროზე როცა შემპირდნენ, ვერც მაშინ ვერ წარმომედგინა რომ გადაგვაგდებდნენ. ამიტომ ეს პროცესი ჯერ ბოლომდეა მისაყვანი და მე შეიძლება ჩვენ ვთქვათ ვიზე იმოთ, ასე რომ ვთქვათ. ანუ გაქვთ მოლოდინი რომ შესაძლოა შეიცვალოს კიდევ რამე და მე მოლოდინი არც არასდროს არ მქონია. მე არასდროს არ მქონია დეპუტატების ამბოხის მოლოდინი. საიდუმლოდ გეტყვით არ მჯერა კიდეც. მაგრამ ამის მიუხედავად ხო ამბოხდნენ. ამიტომ ვერაფერს ვერ გამოვრიცხავთ მანამ, სანამ ეს უხერხულობა არ არის აღმოფხვრილი. ანუ ნათქვამი სიტყვა წაღებულია უკან, მეორე სიტყვაა ნათქვამი, რომელიც თითქოს მეტნაკლებად შეასრულებს იმ ნათქვამ სიტყვას, მაგრამ ჯერჯერობით ველოდებით, ანუ მოლოდინის რეჟიმი გვაქვს. მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ შეთანხმება იქნა მიღწეული, თვითონ ეს ამბავი არის ჩემი აზრით უპრეცედენტო საქართველოს ისტორიაში. ჩვენ მახსოვს, რომ სულ არჩევნების წელს იყო სულ საუბარი და რაღაცნაირი ჭიდაობა საარჩევნო სისტემის ცვალებადობაზე, რეალურ ცვალებადობაზე, მაგრამ საბოლოო ჯამში ვიცით, რომ ის ხალხი, ვინც ხელისუფლებაში არის, ამ ნაბიჯზე არ მიდიოდნენ. მე აგებდნენ და ახალი მოსული ხელისუფლება იტოვებდა ამ სისტემას, ხო სულ ასე ვიყავით. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის შიგნით აქტიურობით და საერთაშორისო მეგობრების ესეთი გადამწყვეტი დახმარების წყალობით ჩვენ მივიღეთ მეტნაკლებად სამართლიანი სისტემა. უფრო სამართლიანი იქნებოდა რაც შეგვიდნენ, მაგრამ ჩემი აზრით ამ სისტემასაც თუ არჩევნები არ გაყალბდა, ჩვენ ვერ დავარქმევთ უსამართლო სისტემას და ვერ ვიტყვით, რომ უსამართლო სისტემით წავაგეთ ან მოვიგეთ არჩევნები. ამიტომ კი მე ამ შეთანხმებით ვარ კმაყოფილი, ზოგადად სიტუაციით რომელიც მოგვიტანა ამ შეთანხმებამ, რა მოგვიტანა, ხო? რომ ჯერ კიდევ ჩვენს ხელისუფლებას საერთაშორისო თანამეგობრობის ესმის და ჯერ კიდევ მისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენზე უარი არ თქვან ჩვენმა მეგობრებმა ქვეყნის გარეთ და ოკეანის გარეთ, ასევე. ეს ამბავი არის ჩემთვის პოზიტიური, თვითონ ეს სიგნალი არის პოზიტიური და მე მინდა რომ ჩვენ ამ განწყობით მივიდეთ არჩევნებამდე, რომ გვინდა ისევ დასავლეთი, გვინდა ცივილიზაციისკენ სტრაფვა და გარდა ამისა ერთმანეთს ხელების გადაგრეხვით და დაჭერით არ ვემუქრებით, არამედ წინასაარჩევნოდ გვაქვს დებატები და ვუშვებთ შესაძლებლობას, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში, რომ ჩვენ შეიძლება ხელისუფლება შევცვალოთ არჩევნების გზით. დიახ, ეს პოლიტიკური დაჭერების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ბუნებრივია დღევანდელ გადაცემაში ამასაც შევეხებით, თუმცა თქვენი შეფასებაც მაინტერესებს, მე არაერთი პოლიტიკოსისთვის მიკითხავს ეს ღიეთერში. რატომ გახდა მოლაპარაკების პროცესში ჩვენი დასავლელი პარტნიორების, მათ შორის ევროკავშირის ელჩის, გერმანიის ელჩის, თავად ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობის ჩართვა, რატომ ვერ გამონახეს საკუთარ თავში ძალა ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა დამოუკიდებლადაც მიიღოთ ეს გაწყვეტილება? ერთ გვარად მისასალმებელია, ბუნებრივია, მე თქვენს პოზიციას ვიზიარებ, რომ კონსენსუსი შედგა, მაგრამ ვერ გავიზარდეთ პოლიტიკურად და კულტურა არ ამაღლდა ჩვენ ქვეყანაში იმ დონეზე, რომ რაღაც დამოუკიდებელი არბიტრის გარეშე ერთმანეთში ვერ მოურიგდეთ? მაგალითად, კარგი კითხვაა. მე ცოტა სხვანაირად ვუყურებ. მე მაინც მგონია, რომ ეს ყველაფერი არის იმის დამსახურება, რომ ჩვენთან პოლიტიკური პროცესი დიდი ხანია არის მკვდარი. ფაქტობრივად მიხეილ სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, მაგ დროს მოკლა პოლიტიკური პროცესი, იმითი რომ ჩვენ ვიცოდით, რომ თურმე უნდოდა ვიღაცას, ერთ კაცს თურმე უნდოდა საბოლოო ჯამში რაღაც თვალსაზრისით, თავრობას თურმე უნდოდა, ის მიუხედავად პროტესტისა, განსხვავებული აზრებისა, რაღაცეებისა, პოლიტიკოსებს მოწონდათ თუ არა, მათ არავინ არ ეკითხებოდათ, ისე ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება.
შემდეგ რაღაც ცოტა პერიოდი იყო 2012 წელს, როდესაც მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, როდესაც ლაპარაკი თუნდაც მის გუნდის შიგნით სხვადასხვა პარტიებს შორის იყო შესაძლებელი, მაგრამ მერე ბიძინა ივანიშვილმაც მოკლა ეს პოლიტიკური პროცესი და თვითონ რასაცღებულობდა გადაწყვეტილებას, ის იყო საერთო გადაწყვეტილება და იმის გადასინჯვა ფაქტობრივად არ ხდებოდა. თუ რამე გადაესინჯებოდა, შეიძლება და ყოფილიყო როგორც წყალობა, ანუ როგორც ასეთი. ანუ ფაქტობრივად ჩვენ დიდი ხანი არ გვაქვს პოლიტიკური ურთიერთობების ერთმანეთთან გამოცდილება. შესაბამისად არ არის გასაკვირი, რომ ჩვენ რამე შეთანხმების მიღწევა საქართველოს ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის სირცხვილიც კი არის, ხო გესმით, ანუ როგორი განწყობა მივიღეთ. შენ ბიჭო ნაცებს უთანხმდები რამეზე, შენ ბიჭო ქოცებს უთანხმდები რამეზე, ხო გესმით, როგორი პოლიტიკური კონიუნქტურა გვაქვს. და შესაბამისად აქედან გამოსვლა ამ კავკასიური ცარცის წრიდან გამოსვლა მარტივი არ არის და ჩვენ მადლობლები უნდა ვიყოთ ჩვენი მეგობრების, რომლებიც ამაში დაგვეხმარნენ. და აქ გამოვლინდა ჩემი აზრით, რომ ისინი ჩვენი მეგობრები არიან და არა მტრები, იმიტომ რომ ჩვენთვის მათ კარგი უნდათ და ის რაც გააკეთეს და რაშიც დაგვეხმარნენ, ამ ქვეყნისთვის არის კარგი. მე ამით ვაფასებ მეგობრებს და მტრებს, ზოგადად ქვეყნის, თორე ვის მე მოუწონან არა მოუწონან ასე არა. ეს ხალხი, რომელიც ახლა ამაში ღებულობდნენ მონაწილეობას, ჩემი აზრით აწმყოში საქართველოს ყველაზე დიდი მეგობრები არიან. ბატონო ეგო, კიდევ ერთი მე რასაც დავაკვირდი ყოველ შემთხვევაში არის უკვე რამდენიმე დამეთანხმებით, აი ბოლო დროინდელი პროცესებით, მათ შორის ლეიბორისტული პარტიის ოფისში შეკრებებით, გარკვეული თანამშრომლობით, ყველაზე მეტად ბიძინა ივანიშვილმა და მიხეილ სააკაშვილმა იხეირეს და პოლიტიკურად მომგებიანი ეს ვითარება სწორედ მათთვის არის. მაგალითად, პირობითად გუბა სანიკიძის ფერიცვალება და სააკაშვილთან თანამშრომლობა მომგებიანი ახლა ივანიშვილისთვის არის, რომელიც იტყვის, რომ მართალი ვიყავი, როცა ფორუმთან ურთიერთობა პირობითად 2016 წელს ლეიბორისტების ოფისში რაშვაში ამანდო, თორე მაგაში შეიძლება გეთანხმებოდეთ. და არა, ხო, ვაგრძელებ ჩემი აზრის ფორმირებას და რა შეეხება პარტიებს, რომლებიც და პიროვნებებს, რომელიც თავის ძროზე ივანიშვილთან ერთად მოვიდნენ, იგივე ბესელია, რომელიც დღეს უკვე ლეიბორისტების ოფისში ამ გაერთიანებაშია. ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ჩემი თვალი დანახული, აღმადია ყველა ვინც ლეიბორისტულ პარტიაშია, მაინც სააკაშვილის ირგვლივ ერთიანდება, იმიტომ რომ დღეს დომინანტი ამ ფლანგზე, მინდა თუ არ გინდა, თუნდაც ხარდაჭერის კუთხით არის, მაინც სააკაშვილი. თქვენი შეფასებაც მაინტერესებს ამ პროცესს. მე მაგაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ლეიბორისტულ პარტიაში შეკრებილ ხალხს რაც აერთიანებდა, იყო პროპორციული არჩევნები. ახლა პროპორციული არჩევნები თუ გაერთიანებს, საიდან გაერთიანებს ეს ტელეკომპანია ობიექტივის ან გვერდზე პატრიოტ ალიანსის ოფისიდან თუ ლეიბორისტული პარტიის ოფისიდან, ჩემს მას დამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ მე მიშას კაცი ვერ გავხდები იმის გამო, რომ მიშას პარტიის წევრთან ერთად ვიჯექი სადმე რომელიღაც ოფისში მარჯანიშვილზე. ანუ კორონავირუსის მსგავსად ეს ნაცობა გაქვს. ხო, ესე არ გადადის ყოველ შემთხვევაში ასეთი ფორმით, ჩემი აზრით. ამიტომ მე მგონი მაგის შეიძლება რაღაცას უნდოდეს დადგას სურათი ისე, რომ აი ეს ხალხი ერთად ძიან, ერთნაირები არიან. მაგრამ მე მგონი ყველასთვის გასაგებია, რომ საქართველოს პოლიტიკური ოპოზიცია ერთნაირი არ არის. იქ განსხვავებული გემოვნების და განსხვავებული შეხედულების მქონე ხალხია. ამიტომ თუ ფიქრობ სააკაშვილი ეგ არის საინტერესო. სააკაშვილი ისე როგორც ივანიშვილი ფიქრობს ყველაფრისგან მიიღოს სარგებელი. მათ შორის ხო, მე მაგაში როგორ შეიძლება შეგეწინააღმდეგო, ანუ ეს საკმაოდ ბუნებრივი პოლიტიკური ინსტინქტია. იმის გამო რომ სააკაშვილი ფიქრობს, რომ ყველაფრისგან სარგებელი მიიღოს, მე ვერ შევცვლი საკუთარ გადაწყვეტილებებს და საკუთარ მიზნებს. მე ჩემი მიზნები სააკაშვილისგან დამოუკიდებლად მაქ და ამ მიზნებით მოძრაობ. თუ ჩემი მიზნის მისაღწევად, რომელიც მე მაქვს, საჭიროა სადმე სიარული და ლაპარაკი, მე არამხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენლებს, არამედ ნებისმიერ ხელისუფლებასაც ველაპარაკები და ცოტა ხნის წინ ეგეთი მიკროსკანდალიც მქონდა. გესმით, თქვენც გაიგებთ ალბათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მასე სიტყვაზე სადღაც ხალხი გროვდება საერთო საქმისთვის და ესენი ახლა ყველა მიშას ხალხია, მე ასე ამგონია. მე საერთოდ ამგონია, რომ მიხეილ სააკაშვილი ახლა იყოს დომინანტი საქართველოში. იმიტომ რომ დომინანტი ვერ იქნები თუ აქ არ ახარ. ეს სპორტი ასეთი არის. ანუ შენ მოედანზე უნდა იყო აქ. გესმის და თუ დომინაცია გინდა. ამ წუთის მოცემულობით ჩემი აზრით სააკაშვილი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა ქართულ ოპოზიციაში, მაგრამ ის არ არის დომინანტი და ქართული ოპოზიცია მის ჭკუაზე არ ცეკვავს. მე მაგის ამჯერა არ მინახავს ესეთი ხალხი. ხო, როგორც ეკოს პარტია თვითონ ალბათ. ყველა ესეთი ხალხი არ მინახავს, თორე ვიღაცა შეიძლება რა თქმა უნდა არის მიხეილ სააკაშვილის თანაგუნდელი, ვიღაცა არის მიხეილ სააკაშვილის არა პირდაპირ თანაგუნდელი, მაგრამ არა ირიბი, ისე როგორც ბიძინა ივანიშვილს ყავს ასეთი თანაგუნდელები, მაგრამ რა ვქნათ ახლა ამის გამო ჩვენ დანარჩენმა ოპოზიციამ, რომელსაც ჩვენი მიზნები გვაქვს და ჩვენი მიზნებით მოძრაობთ, ამ მიზნებზე უარი ვთქვათ, რომ იმის გამო რომ ვიღაცამ არ დაგლაბრალოს ვიღაცის ტობა, მე ამბობ. იყო თუ არა შესაძლებელი ყველა მინუს სააკაშვილი პირობითად როგორც ყველა მინუს ივანიშვილი. მე ამჯერამ ასეთი ფორმულების, გულწრფელი როგვიყო, მე ამჯერამ ასეთი ფორმულების. მე მჯერა მიზნების. ანუ
Сака минус Сака Шули да минус Ивани Шули да минус Вигат Сатгеба. Им что-то хочешь, что если не чем им бизнес ган хортили бас, мати танам дел базе. Опять чем им бизнес ган хортили бас, хелсушлис. Маграм, ту чем им танам та чем им бизнес туис. Холо де сарари Сака Мариси. Ано Вигат сис танам дел чама шореба. Там мы майнс бизнес ан амит вер вакт его. Машин мы аранери интереси мак Сак мешни армакус. Ано танунда мерат минда исунда хте бодес. Кесми да мы минда сабчо там арца жулеби системис дашла. Пидина Ивани Шули сан Михаил Сака Шулис, кир мешиния катсо. Мы мешиния сабчо там арца жулеби системис. Ромлис гамок ана битат. Сакартулос куэла хели суплевас. Ирвелидан боломде чеми дач эра шедло да ахлат суицитро шеудзлия. Эзгуак да сангреви. Пидина Ивани Шулис хели суплевидан. Асва имито миндаро система да вангрио. Кесмит. Михаил Сака Шулис там доминант. Асва магито миндо даро система да вангрия. Маграм Михаил Сака Шули лоц авида да система игиве дарча. Мы хо исеве армомцон. Сокурсес манам де армомцон да. Амито чем твис аутсилебели те марило. Ибатоно. Видгина мис гареше виход. Огонд. Им пункт евши рацари. Да, вигат сис гареше опнаши. Мы унда вицоде. Идерос хвашедис. Рошедис. Ро эсети са самарту армекне баро. Лапарак из гамо. Чуен вердаг вичерет. Эсари чем твис мизани. Хо зиритаде мизани торе. Аца интереси хоарам. Эри хоара вара да миану рат анерти сан. Куани мизани абсолютно рад. Гасагебиа. Да, ам логика шуме мокко бит. Бунебриви. Амаграм роца игиве. Чем твис пирадат ми угебелия. Не бисмир сак. А шули сана партия из ганс. Хадеба пропорциули. Арчоне бис. Авкаргиано басан да даде бит. Твис абептан да. Кавчуне бит. Роца тава дурия тас руат элс. Маши роца арчоне бихо. Апра вебднен. Рамденат карги хо. Мажоритарную систему, так вот, муниципалитет ставит армадгене легко, да, амит, амагопнен кидет. Боло худ, что ты кучеба, мы мидес, ор тема с даутну тауцилев, лад, шуас гакрепес, бидзина Ивани Шулис, терминия, реалурат из поляризевас нишнаус, нацебата, коцебат, да, ама не мушава. Да, и мушава залем бевра арчевнев, за маши роца, парламентчит, зирта, тури доминанти, зала, ахлац, армадгене ли, ай, метуар амирчев, миша мова, да, из шишис фактори, салам зурабишу, с арчевнев, за сгамочит, да, хом, реалурат. На машинах 100% они барьеры дают сеста, политическую партию обеспечивают. Тут у араром нам было два гарга и крипа бешу, ан эсет форми два гарик не было, очень то есть, что был ровал партию был парламент и да, эти к нам два гарга гарги квакнут. Да, дабал барьеры зар пикро, холод, мем говорю, но магазин турами шетчули сестро, что он майнс мет илад пропорционули система квек не было, асоциоз даде, тут дана пиро бишес рулда, шетах мы бату шес рулда. А мы то мем говорю, но титон эспактори шетчули сама стори, но 100% они к нам бату 100% они к нам было, шуа майнс верга и крипе бар, родесят пропорциулия, а к шуа скрипа уда шереули система, но мы ставишь чинарси, тихо мажоритарули, да, убрал патара партия, псазле Хоть и эксикацит парламент, и сессу, то аминь сверкни, аминь то, товар политику ребзола, миндинарус, ор партия шорис, эсари мажоритарули системы самбави. Аминь то, чуен ам системы шецволам шейдзлеба, эгагуак этебинос мара. Киде эрти пактор, ромэнц магас хелсуц хобда, шуа шуи сагагрепас. Ари, чуен история, чуен пактор, дидихнис гамалобаши, асит элия, да, ахловит, цхоров, реалобаши, садат, вигац, треби, каузда, вебрзуит, ано. Чего доброго, да мне не бикера варт, ганс хабули шехедуле вебит, чен ситуация, схва партия сучер мхарс, не схва партия сучер, ама топ трагат стема взялат царгу танхбеб. Ара, нахет, коммунисты бирац, мы увидим, мы смере, коммунисты ма шекмнесм трис хати, так гуит хресро, чуен халс, хаусм эри. Ромасат, сунда вебзолот, сунда вихот хизлат, сунда каудес злири полиция, злири прокуратура, эри арше могу варос. Амито могу отмут оздатиян, оздачу нмедит элит. Амито хоцаудит халк селиан периодис гамбу ваши вебзодит вигацас. Капиталистебс, равици, масакуя, сапрангетис агентебс да асишемдек. Мере роца коммунистури партия давангри, коммунистури партия ра эс режим, сабжага вшири даингра, Верапери вер вист аулет. Икитан гамом динарело, аланер гамот слеба ару конда. Мутспад сапчо там оно бидан, гамо ведит, гава кетет даус, битом дамо укидебели сакартвелом ара. Ам дамо укидебел сакартвелошит, сакартвелос сссру авашенет, цек аз бдивнит. Да мере висац вирчевдит пирвел пират. Исини, уплеба мосилебис твалсазрисит, квелани, квелан цек аз бдивнеби. Има сакетебнен расац ундодат. Арапери, магат арзгудавда. Че самовица друта рогурц цек аз бдиван исе мартав. Шен чирдеба тери. Да эс тери ихо, Вигацистуис, суки с агентами, агенты с агентами, кана агентами ярикунен, да суки с агентами яркау да сакартвелоши. Урод, амис ан трис хатис дасахва, велазе амис дазахеба винчен армокцон. Эсе гребе давиц. Мере Шеварнадзе ебзода зуядистебс, мере Михаил Саакашвили ебзода русетис агентебс. Хо гесмите сам бавиц. Мере Бидзина Иванишвили ебрдзвис асеве национал мозраобас. Ано, су бдзолис да су шуа гакрепис режимши вицховрет. Эс крипавда шуас гесмит. Да, мравал партиули парламенти да коалициури мтавроба албат ам митсац да амсурис. Ки, раткомода, шетанхмеба, нахет эс оппозиции шетанхмеба, чем тратуам нишналованиро. Твитон шетанхмеба, нишнаус имас ро,
Roba, ეგეთი ვეღარ იქნება. Ანუ თუ მტერი იყო და არ უთანხმდებოდი, მხოლოდ ვებძოდი. Სულ ესეთი იყო ჩვენი პოლიტიკა ამ ბოლო 100 წლის მანძილზე. Თუ ახლა შევთანხმდით, მაშინ კი გასაგებია რომ კონკურენტია, ასე პოლიტიკური მტერია რაღაც არის, მაგრამ აი ეგეთი მტერი არ არის, რომელსაც ვერელაპარაკები და რომელსაც გასანადგურებლად დაძდები. მე მინდა ჩვენ რეჟისორს დამატებით ერთი წუთი ვთხოვო, ბოლო შეკითხვაც აუცილებლად უნდა დავსვა ეს პატიმრების თემას ეხება და მეორე მემორანდუმს, რომელსაც ყველა მოაწერეთ ხელი მინუს პატრიოტთა ალიანსმა და გიგა ბოკელიამაც ეს ახსნა თავისი ლოგიკით. თქვა რომ ის გულწრფელი იყო თავის გადაწყვეტილებაში და ის დამნაშავების დარჩას დრემდე ითხოვს. გირჩის პოზიცია როგორია? შეწყდა წერეთლის საქმე, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, TBC-ის საქმე, წერეთლის ჯანმრთელობის მდგომარეობა. მე მგონი უბრალოდ გადაიდო 17 აპრილამდე რა ინფორმაციაც მე მაქვს. ხო, მათ შორის გიგი უგულავას აეროპორტის ეპიზოდის განხილვაც უფრო სწორად მისი ეს თემაც რაღაც ბუნდოვანი გახდა. აი ამ პროცესში თქვენ აღიქვამთ თუ არა პირობითად გიგი უგულავას პოლიტპატიმრად და ამდენად ეთანხმებით ოპოზიციის ერთი ნაწილის პოზიციას, რომ ის პოლიტიკური ნიშნით იდევნება და ამიტომ ზის ციხეში. ჩემი პოლიტიკური ნიშნით დევნის ჩემი სტანდარტი არის ასეთი. და ჩემი სტანდარტი რა, სოფლიო სტანდარტი არის ასეთი. ეს ადამიანი ციხეში მოხვდებოდა თუ არა, რომ არა მისი პოლიტიკური აქტიურობა. აი ამ სტანდარტს ვუყენებ. არა იმას სიტყვაზე, იქ ყველაფერი რიგზია თუ არა. ჩაიდინა თუ არა დანიშნულება. პოლიტიკი თავის აქტივისტებზე დაასაქმა თუ არა ვიღაცა. მე გვიცი რომ ბიუჯეტის დიდი ნაწილი ამაში იხარჯება ყოველთვის. ვიცი ეს სისტემა. არამედ პოლიტიკური პატიმრისთვის საკმარისია ეგ სტანდარტი, რომ ეს კაცი ციხეში ჯდებოდა თუ არა, ბჭყალებში ჭკვიანად რომ მოქცეულიყო და პოლიტიკურად არეაქტიურა. მე მჯერა რომ არ ჩაჯდებოდა და საღი აზრის დონეზე ეს თვალსაჩინო გამოუშვეს ეს კაცი. საქართველოს ისტორიაში კომუნისტების დროსაც კი არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ქვედა ინსტანციის სასამართლომ გამოუშვა კაცი, ორი წელის გარანტი იყო, მერე პროკურატურამ გაასაჩინა, აპელაცია ზოგადად ბრალდებულის უფლებაა. პროკურატურა გახდა ჩვენთან აპელანტი ადამიანების დაჭერის მიზნით. გაასაჩინა და ორ წელიწადში თუ სამ წელიწადში ისევ ჩასვა. ეს ამბავი მე არ გონია სამართლის სფერო. მე ეს გონია პოლიტიკის სფერო და შესაბამისად აქედან გამომდინარე ეს არის პოლიტიკური ნიშნის დაჭერილი პატიმარი. და ამიტომ უნდა გათავისუფლდეს ჩემი აზრით, არა იმის გამო რომ მე ყოველას ანგელოზობაზე ვდებ თავს, ვინც როდესღაც დანაშაული ჩაიდინა თუ სახელმწიფო ბიუჯეტს სწორად განკარგავდა. სხვადასხვა საქართველოს სამართლის გადაწყვეტილება თავად უგულავამაც არ გააპროტესტა ბოლოს, მიუხედავად იმისა რომ ეს მის უფლებაა, როგორც ბრალდებულის თუ მისჩილის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. ეს არ ვიცი რა არ გააპროტესტა, მაგრამ ვიცი რომ ციხეში დომა არ უნდა უგულო. ხო, არ უნდა ციხეში დომა, თუმცა შეეძლო და კანონმდებლობა ამის შესაძლებლობა საძლევდა რომ უფრო მაღალი სტაციაში გაიქცა. არა, ეს ბოლო ინსტანციის სასამართლო იყო და ვერ გაასაჩირებდა. ეს გვაქვს პრობლემა. კეთილი, მადლობა, მე დავაზუსტებ ამას მაინც. არა, მენდეთ, ვიცი ზუსტად. კენდობით ბატონო იაგო. სტრასბურგში შეუძლია გაასაჩიროს. სტრასბურგში, თუმცა არც ეს არ გაუკეთებია, ხო? მაგას დრო ჭირდება და ალბათ დააპირებ და თუ არ გაუშვებენ მანამდე. პროცედურებს დავდოთ, მოვლენების გამართებას მე ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ რომ გიგი უგულავა ცოტა უფრო ადრე უნდა დაშილიყო იმ დანაშაულისთვის რომელიც ჩაიდინა, ახლა ეს კითხვის ნიშნებს ნამდვილად ბადებს, თუმცა პოლიტპატიმარი მაინც არ არის ჩემთვის პირადად. წარმატებები მინდა გისურვოთ, ჩვენი დებიუტი, მე მგონი ჩვენი დებიუტი შედგა ჩვენს ეთერში. ასევე ჩვენ წარმატებები. ხშირად იქნებით სტუმრად იმ ყველა მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც გვაწუხებს, გვაინტერესებს და გვეხება. იაგო ხვიჩია, პოლიტიკური პარტია გირჩის თავმჯდომარე იყო თოქშოუ სტუდიის პირველი ნაწილის სტუმარი.